Ladze, Niko. Aqua. Svedijani, Zurani. Var. Ugreheli, Zenodari. Var. Kelovani, Gurani. Var. Goletijani, David. Aqua. Dašnijani, Elguđa. Var. Ahledijani, Gurani. Var. Amasukeli, Givi. Aqua. Vaću da vero mi se razviđala. David, Bogistran to da. Prom da gore kazemo se prši. Ahla albat, saši je ugoj. Evo bom tiši, da će vam dobi. Dobre će. Kveni arvici kvoda, mekim gonija gami jarat givilma. Mobrdandit.
ლის მოგაგენი, რატომ არ იყავი სკოლაში? დედა არ იყო კარგად. მერე? მარტო დატოვე ავანტყოფი. ვინაც არ ავანტყოფობ. ზემო სოფელში სოფიან ძაღს ბავშვები დაუკმენია და იქ წაიყვანეს. რასი გრილი აქ. გურამსა ძალიან უყვარდა ეს ადგილი. ერთხელ დედაჩემი გაუჭარდა. ბარემ აიღე შენი ქვეშაგებელი და გადასახდი იმ შენს ნანგრევზეო. აქეთან თითქოს ხელის გულზეა მთელი სოფელი. კი. შეხედე, იულიანი ფესტონიანი. ვინიც ახლა ვისგანი აქვს შავი ქაღალდი. იქნება ახლა თეთრინი აქვს. შეიძლება. მაგრამ ყურაშულებთან მიტანილი ბოლო შავი ქაღალდი მეორმოცი ყოფილა ჩვენ სოფელში. აქედან სტადიონიც კარგად ჩანს. აქედან კი. მაგრამ ახლოს რო ნახო, გული გედგინება. როცა გულს თამაშობდნენ, სადგადეთელი იყო იქაურობა. ახლა ისე მორევია ანწლი და ჯინჭარი, ვერ გაივლი. სერბეზანია ალბათ. მაგრამ ჩვენებისაა თუ გერმანელების? ამიცი. ამუკა. აქ რომ მოვიდნე, რას იზამ? აქ ვერ მოვლენ. თქვათ გადმოძახეს ეს მთები მაშინ? მაშინ რას იზამ? რასაც ყველა. ზეთში ვაკვდები ალბათ. ალექსანდრე, შენ რომ არ დავენახე, ხოდაბულებში ვაპირებდი ამოსვლას. რა იყო? რაიგონში გვიმარებენ, ორივეს. რა გვინდო? სანგების სათხრელად 60 კაცის გამოყვანა დაგავალეს დამატებით. სად უნდა გაითხაროსო კიდე? გაღმა, დინარის გასწვრივ. თავრობავ და ხელისუფლებავ. ერთი რამ ვერ განიგია და იქნება ქვენ ხელისუფლებამ რა ვერ გაგიგია 6 მე ამ ხელამთებმა თუ ვერ შეაკავა ეს გერმანელი ჩემი გათხრილი ორმოში აჭერებს ვითამ ეს კაცი მოგზავნილი ხო არ არის აბა რის დაკია თორი ყვედა
კეთილი იყოს, შენი ოჯახი დაბრუნება, მოგზარ. დედა შენი ვერ მოესწრო ამ დღეს, მაგრამ იცოდეს ღმერთმა მისთვის არაფერი დაგვიკლი. ჩვენ სოფელში შენ პირველი დაგვიბრუნდი, ნუგზარ და კარგი ფეხის ყოფილიყა. ამას თუ დაბრუნება ქვია და... ბაკულს მაშინ ვეკეფას ადეხენ. ასეა, გლახაკი და ხეიბარი არავის არ უყვარს მამუკა. არავის. ვერ ვიყვარ ხარ? აბა, ამდენი ვინ რამ დავალები? ხათმა. გებრალები მამუკა და ინიტო. ასე ხო? წავალავა ახლა სახლში. სახლში. დავედი. დავედი, აბარა. აბარა. ასე გამოთაყვანებული. სახლში როგორ მივიდე? დაუთხრა ედა ჩემს. რა, წავდეხამ. წავდეხამ ნუგზარამ. დამაძალა და ხათი ვერ გაუტეხეთქო. თუმცა ჯერ შენ ხათი მატრისზე რა გაგიგება ჩემ მამუკა? შენე. წყალი. წყალი როგორ ანათებს? მამუკა, ჩაგედინარ ბიჭო. შენ მეგელაპარაკები და შენ ჩაგედინარ. რა ვქნა ნუგზა? ამ დროს მე ალთვის მძინავ. სიყვარული არ იგნება, არ იგნება ძალადა. Mova, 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 tavi, tavada, ho. Ale, mamuga. Rolotu mova, hize, tava, tava, tavi, tavada, tava, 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 tavi, ესეც ჩემი ჭიშკარი ჭიშკარიცა მაქვს მამუკა, სახლიცა მაქვს და კარიც, მარა კარის გამღედი არავინა. აუღოთ მე. ხოდა ადი ახლა შენ სახლში და მიხედე იმ შენი კარის გამღებს. იცი ვიჯო რა ყოფილა უდედობა. ვაიმე მამუკა! ხედა! ა? სოზოვარ არის ახლა ამის თანა გახვიქცინებული ქვრივი. ასე ფუჭა დადიოდეს. ა? პაპალონა ელამ ყრალო. ა? გადმოგრძანდი მან თანდან. აი, თავზემა, გადაგადადი. შენი ფასი აქვს, ენა და სამიწებელი. იმაგრამ გამაგებინე, ცუდი რა გაგადრე მეუბნები. იმ ხალხს არ უნდა აკადრო ცუდი, მაგრამ მე შენ კი არა ჰიტლერმა ვერაფერი დაგაკლო. ნუიცა. ანტონტო, რა და ბრიგადირო! სულ რა ქათხა დამაგინებ! ხ
ხან ქეკნის ოგუსვეთაკი და ხან ბაზრის ვიცხად. იმასთან, იმასთან რატო შეგიარდა ერა? შეიმაზე მიპასუხე, რაც მე მეხება. რა გეხება? სადა რამი გაქვს მაკალათით? ამ კალათით რაი, შეთუგოდია ბაზარში მიბა, გამე გასაკი და დააშებდა. შენიცხენი რა დავინახე ვიფიქრე? ვაი თუ რამე გაუჭირდა მეთქი? ახლა ხომ ხედავ, უნებელი ვარ. ცლივს დაგიმარტო ხელა და ორი სიტყვა მაინც მათქაია შეგაიქავა. რა უნდა მითხრა? რომ გაწყდა საქალეთი და ჩემს მეტი აღარავინ არ ამქვეყნად. ხო? ჩემთვის არავინ. ეგრეებს. უნდა ახლა გამიშვი. ავადმყოფები მელოდებია. ვიცა გადაიღოთ მაინც. ვეღარ დავიცდი. ამოდენა კაცი ხარ და ბავშვი ვიტკიით. შემამ დაგინახავ, ჩემ თავს ვეღარ ვერევი რა იმით. ერთხელ და სამუდამოდ უნდა გაიგო. ორჯერ. არც სიცოცხლე უწერია და მის დარცი ყვარული. დროს უკან ვერავინ დააბრუნებს. ხლა მაგის დრო არ არის. ომია. ქვეყანას ცეცხლე უგედია. უშენოდაც მეყოფა ჩემი სადგივარი. ილამში ვარიზა, ნუგდა, გამარჯობა, ნუგდა! გაგიმარჯო. ხაზნამარე შემოგითვალა, ახლა ეს იქმარეოდა, თვის ამრებს კიდევ გამოგიგზავნი. აღოდ ქორწილი არ გამოგვაპაროთო. აჰა. ე, ახლა ქორწილისავი ვიღას აქვს? სოფელს აქვს, ბიძიკო, ხალხს აქვს. სოფელმა თუ მოინდო მა ისეთ ქორწილს გავაცხებ, ჩვენი ანი არალო, ზეთახას აღარებს. ა. ამის შემღურეს. რა გვაქორწილება მიძიებთ იმე. ისე დამბალა ყავარი რომ ავდრის შემდეგ ორი დღე კიდე მაწვიმს თავზე. ე. ერთია და საზრუნავი კი 1000. დაუყოთ მე ცხოვრებაში მთავარი ყავადი კი არა სიყვარულიაო, ხომ გაიგონია? სიღარიბენ უშემოგებარება ოჯახში თუ არა? სიყვარული კისრის ტეხით გადახდება ფანჯრიდანო. კარები ბიჭო. შეიძლება ნაგა გეკანდა რა? სამშვიდობის ექიმ. სამშვიდობისა? ეს რა მოგიტანია გეზა? ნუ მიცხენ ექიმ. ამ გაჭირებაში. არ დახელა ქალი ხარ და ჩვენს დროში ვისა აქ ახლა მოჭარბებული ხვი? თუ ქალი ხარ, უარი მეტყვი. რაღაცა გაჭირვები? შეჭიშკარს, გაჭირებულის გარდა სხვა ვინ მოადგება? გისმენ ბეშ. ისე კი ვიფიქრე. ფინდეს მიუგზანი მეთქი მარა. ათელმი რომი ხარ ჩემი. ჩვენ შორი შუა კაცი. რა დგინდა ჩემთან ეს მიკიბულ მოკიბულ? აბა, ჩემი ბიჭი. შენი ნათული მყავს სავატყოფოში დასაწვენი. მერე მოიყვანე, გავსინჯავ და თუ დასაწვენია დავარ. მე სწორედ იმისაც გიახელი რომ დასაწვენი ჯერ არაფერი ჭის. ვერ გავიდე? ბიჭებს რომ ეძახიან კიდევ ჯარში, ამას ალბათ ჩემს ადრე გაიგებდი. ეგ ვიცი. იქნება, ჩამოვარჩინოთ მეთქი? იმ ჯარს როგორმე?
რანაირად ბე? ეგ ჩემ გეგესალება თქვენებს. ქაღალდი მინდა პატარა ვითომ ჩემბის, რაც ხა მურჩენელი საპტივარი შეიძლება. ბეჟა. ახლა ვე აიღე ეგ ტომარა. და მეორეთ არ გამაგონო მაგნაირი ლაპარა. ხუპავ ქალო. მამა ვარ ქეთევა. ერთადერთი შვილის პატრონი. უდამისხავ ცეცხლს და წყალს. მერე, მარტო შენ ხარ მაგნაირ დღეში? სოფელში ოჯახი არ დარჩენილა, ომს რომ ყელში არ დაეჭიროს. ყველას ანგელოზად მოაქვთ არი. ამათ გარდა კიდევ ისთანა გვაქვს, მისადანი? უკაცო ოჯახი და მხოლოდ გელოვანის ოჯახია დარჩები. ამუკა! დაო, ვიზი აპოლონ. თავჯდომარემ შეშა გამოგიგზანა და სადგან მოცალოთ მეთქი. ჩვენ რომ არ გვერგება შეშა? რატომ, ბატონო? თქვენი ოჯახიდანაც ხომ არიან ფრონტზე? არიან, მაგრამ მე ხომ შინა ვარ. თუ მე კაცად არ მაგდებენ. კაი, ვიზი გო, ასე გადავცებ თავჯდომარეს. ასე გადაეც ვიზიებთ იმ. რას კუდაბზიკო? იცი რომ ღერიშეში არ მოგვეძებნება. ვიცი. Ne?
Yeah.
ძალიან მიგებია წინა. ეს გაფას ვარდაცავდა ჩემთანდა. აფეკლაზე ვარ როგორ ვეთქვა. ინასთან რომ გადაგიხოტრია ეს ბიჭები. რომ არ გამოდნენ ჯარისათვის მაშინ. მაშინ. რუსეთი იაპონიის ომიდან დაწყებული რამდენჯერაც გამიწვიეს ჯარში. იმდენჯერ გადამხოტრეს თავი და ეს ომი ომი არაა თუ. ეგეთ გადაფარო. ზედამ თوارეს თავი შეგაბეროთ ერთმანეთს. რა ჩვენ დააკელი ნუ გზარი ფაშისტებს. ჩვენ მოუთავი. ძალიან არ მიხდება გადახოტრილი და იმიტომ ჯარში ხომ მაინც გადაგხოტრავენ? იქ ხომ შენ არ იქნები? მარტო ხეიბრები როდი ბრუნდებია? კვირები ბრუნდებიან არა? აბა რა? შენ რომ დაბრუნდები? ზარების ისეთ რეკვას ავტეხავ მთელ ქვეყანას ესმოდეს. არა. ჩუმად დარეგე. ჩემთვის დარეგე. და სადაც არ უნდა ვიყო, გავიგონე. ასე? არა, უფრო ჩუმად. აი ასე.
აი მე ხათო ივლიანე პოსტალიონი ჩვენ სეზონში შევიდა შემოგიმარა გასაზრდოთ. ჩემ შემოსთან ისგებ ყავდა. ასე რომ სვისი მოტანილი შეშენდა. შენ ჩემი დარდი ნუ გეკნებოდე. ოღონდ წერილე, წერილები მოიწერე. მარა გადაწყვეტეთ. ერთ ნაწილში უნდა მოხვდეთ ზუყალა. ერთი წელს რომ მიიღებთ სოფელში. ყველა თქვენგან ის ამბავი გვეცოდინება, ხო? ხო. გურამი რო ჯარში გაიწვიეს. შენზე დარდობდა. ახლა ცუმარ დორჩები. ხამხამა ფით ხათუნას დავიწყო. ხათუნას? მამოგა! ო! ემი ვიდი არ გინახავს, ილარიო! იცოდე. ეს შენ გელოდე. ერთი წუთის მაცხოვრე. შენ შემოწმდე, მამოგა. ჩემ ბიჭს არავის მოვანაფრინებ. იქნებ გოგოა. ماشي. ბიჭია, მამუკა, ბიჭი.
მაგარი გეგეს. მომდანდი აბიკო. ოხ. ასე თამიჩი დასარ გაგდებენ გარეთ, მაგრამ გაჭიროვა ჩაომიყანა თიდა. რა მოხდა? უნდა მიშოდო იქ იმო შედიკილიმე შესიკი ზარაფს. დაი, წენსი. ახალაგი გადამეჭახა კლდეზე. და იმიტომ გიახელი შედიკილი. მე? ვაი მაგრახი თამოათია და ახა კარავში გაფს. მარკაფათი ისეთი ცხენი ჩამოიყვანა. ვოღონდ თავი მიუსი და თვალდახუთოს აიყვანს მთაში. დატექი და დაიძინე ხათ. მენუ დამელოდე. ხომ არ გეშინია? მოდი აბა, კარები ჩაკი. მე მალე დავუბრუნდები, წავიდა. მაგრამ თარი დაშიშილი. მაგრამ მოტეხილი არაფერი. ისე მაგარი აგებულებისა. მალე ფეხზე დადგება. ასე თასმაში რა გაჭირდა შეგალოჩინო. აბიკო, ის გოგონა მარტო დავტოვე შიგ. რომ არ ჩავიდე შეეშინდება. დილი ცხავად მყოფებიც მოვა. საღამოს ისე ვამბობ. მაშინ მეც სამოვა, სოფლამდე მაინც ჩაგაჭირდა. უშე წუხდები. ავად მყოფს მიხე. ნაბადი, ნაბადი მაინც წაიღე შეკაიქალო. ა? მადლობა. ეს შვილო. ი ანტოვის. ჩემი მესამე დაიყვანეს. აი. ეხ, მერთმა სამივე მშვიდობით დაგიბრუნოს. მე ერთი მყავდა. ამოდენა უმში ერთი ბღარტი გინდ ყოფილა, გინდა რა თქვა, მარა ვინ დაგიჯერა? აბა მე რომ მკითხო. თუ წასვლა, ყველანი უნდა მიდიოდნენ. რა იყო ქალებო რა? ვისვიდით ამ ბიჭს? ვადა გაუგზელეს რამოდენიმე თვით. ეგ არის დე? მეტავი ღმერთმა ყველა ასე მშვიდობი დაგვიბრუნო ში.
Мамука. Сайдан. Садгуйда дамабрунес. Комиссиям гагицунао. Рамчирс, ве, дасацуми. Так и тунес. Радо. Гаидзуре, гаидзуре. Улизе за тарами нардак тоже. Сладка тут уха. Ага, дайте. Сарвалит гамой цвали. Да сеть амирами. Гусиндели вахра михелу хлебелит гас. Ара, армида саджмен. Хелси аргадами вахла лугма. Рейго, сег ваха. Дилики. Рам загахтин. Лугма аргадау. Райкомში წავა. Райкомში? მე რა ასეთ? დასადა? გამაგზავნეთ მეთქი ჩემს ტოლებთან. ო. დედა. დედა არ გიწოდება ბიჭო. Магра. Эрти ოჯახიდან. Არ კმარა ორი სიცოცხლე. Შემოდი, შემოდი ხათუნა. ვიფიქრე. ასეთ ამინჩი მარტო რა გააძლებებს მეთქი და? მერე. არა, მე წავალ. ხათუნა. ვეჭირები თვალებში ყველას. შენ ტოლები აღარავინ დარჩააგ და იმიტომ. მე წავდგები და პირველ სამეშეთონს გავყვები. ნეტარი სადარიან ახა ჩვენ თავ გადახოდრილ ბიჭები. სადაც არ უნდა იყვნენ მიმაგრე. მამკა, იქავე ჩვენ გადახოდრავენ. ო, ალბათ. მერე რა? Рогорский гадак хотрай, гадай ресурат, и да гамо мигравне, карки. Карки. Родери, хадан! Пайме, потине. Гахав кнет, эхла. Боусва таки. Ара, ара. Туав декит гуцнет. Ара, мом тебе хату. Пай. Давай, хам. ნეტალი გამაგებია. ვინ იყვნენ ახლა ესენი?
ანდროგინდა ადამიანი რა გერდაჭერ? არამის არ დავდნენ. აქ მირჩენენ. არადა თოქსაც არ მოიწვია ქედან. გელი ხომ არა ვა შეკაიქო. Дарди удол, скулшке да схвасате. Вице, вела переш за пират вече. Адрам, шен гави с хадеварум, не са да мене. Оши, рам ден убедори вас, тау цел. Адрам, чем вуз, века тава бизета, прави хон. Ем гекитхэв. Кэтэва. Ori dacă ce-a s-o plândă? N-a hărsat ce-a alt. Mm-hmm. Tere.
რაც კავკასიიდან კუდით ქვავას როლიად გერმანელებსო და ვალი, ვალი მოგიტანეთ? ე, ვალი გაუგებებულიაო. ეძი არო შენი სივი გავქნით. რომელი ხარ? მე ვარ. ბატონო. ტილო ადრიან მივდივარ კიდევან. სად? ჯარს მიყვებით მეგზურად. ტაში. მოკლედ. თუ აღარ დაბრუნდე. ცუდაც რომ მომიგონებ. იმედიათენებსო ხატო. ერთხელ მიმოხდა. არ გამითენა იმედმა ღამე. მეორედაც არ დამიდო. მეორედაც არ გამითენა ღამე იმედმა. ვაი თუ არა არა. დაიდა კიდევ. აგერ გივილი პარტელიანი გამოიტირეს კიდეც, მაგრამ ახლა მისგან იმდენი წერილები მოდის კითხავს ერაუდიან. გუშინ ჩვენც მივიღეთ ჩემი ძმის წერილი. ხოლოსაკ ალბათ მამუკაც გაგვახარებს. ხო, ხო, არ ნახავთ ასე თუ არ იქნება. ბატონა, დეირა გედევან, სიცინო ყავს, თუდად, მიშველე რამე. ახლავე ნუგზა, ახლავე ნუ გეშინია. მიდი გავუღე. ვაიმე, თოვლი. თოვლი მოსულა.
მოხდა ხო? რა მოხდა? ომი ხვარდა ხარაბულა, ომი! ჰე, ბიჭია, ბიჭი! ერასიმე! გამოიტანე შენი თოფი და დავსხოთ ერთი ჩვენებურად! არა! დედა ქეთევან, მამუკა შემოსვლამდე ჩემ ვიცი? ნამდვილად არავის, არავის მოვანათვნებ. კეთილი. ნუ რა შეწუხდები? რა შეწუხება? დაბრუნდი. რა, არავშეს. ბიჭს მოგილოცავ, ნუ და. აბა როგორ? საღამოს ისევ გამოგი. კარგი იქნება, ქეთევანე. ხათუნა, მეც რომ ცალფე ხა დავბრუნდე? გომიდან, მარტო ხეებრები როდი ბრუნდებიან? გმირებიც ბრუნდებიან, არა? აბა რა, შენ რომ დაბრუნდები, ზარების ისეთ რეკვას ავტეხავ, მთელ ქვეყანას ესმოდეს. არა, ჩუმად დარეკე, ჩემთვის დარეკე, და სადაც არ უნდა ვიყო, დედა, იმდენი შეშამოგიმარაგე საზამთროც. შემოსვლამის გეყოფა ალბათ. ასე რომ, სხვისი გამოგზანილი შეშა. ნუ გინდა რა. დედიკო, იცი ბიჭება რა გადამწყვეტეთ. ერთ ნაწილში უნდა მოხვდეთ ყველანი. და ერთი ჩვენგანის წელს რომ მიიღებთ სოფელში, ყველას ამბავი გეწოდინებათ. Ивляли постоянно.